გილეს არჩილ თალაკვაძეს, რა თქმა უნდა, ოპოზიციაში მიმდინარე ამბები არის ძალიან საინტერესო, მაგრამ მართული გუნდის გეგმაზეც უნდა ვისაუბროთ. როგორ გამოდის ქართული ოცნება? ფასების კამპანია არის ერთ-ერთი მთავარი, რასაც ახლა ნაცმოძრაობა და სხვა პარტიები რაზეც აპელირებენ, მოგესალმებით. პირველ რიგში მოდით ვისაუბროთ ფასების თემაზე. როგორც ჩანს, საარჩევნო მთავარი გათვლა ნაცმოძრაობიდან და არა მხოლოდ ნაცმოძრაობიდან არის ფასებზე და სტატისტიკაზე, რომ ოცნების დროს ყველაფერი ცუდად არის, ნაცების დროს კარგად იყო. საღამოშიდობისა, მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენს თანამოქალაქეებს მივესალმები, დავიწყოთ ნამდვილად ყველაზე მნიშვნელოვანი თემით, ეს არის ჩვენი მოქალაქეების კეთილდღეობა და თუ რა გავაკეთეთ ჩვენ, ქართული ოცნების ხელისუფლებამ ამ წლების განმავლობაში, იმისთვის, რომ ჩვენს თანამოქალაქეებს ქონოდათ უფრო მეტი დასაქმების შესაძლებლობა, უკეთესი სოციალური გარანტიები და რაც მთავარია, უსაფრთხოება და მშვიდობა. ანუ დავიწყოთ იმით, რომ ნაციონალურ მოძრაობასთან უბრალოდ შედარებაც კი არ ღირს, იმდენად დიდი კონტრასტია თუ რა იყო მაშინ, როცა ჩვენ გადმოვიბარეთ ხელისუფლება ამ მიმართულებით და რა არის დღეს, ეს არის ფასებზე საუბარი, ფასების ზრდაზე საუბარი, ეს არის ერთის მხრივ ეკონომიკის სფეროში დიდი ვფიქრობ უცოდინრობა და მეორეს მხრივ არის პოპულიზმი. არც ერთის პრობლემას განიცდის ნაციონალური მოძრაობა და რადიკალური ოპოზიცია და არც მეორის. შეიძლება ითქვას, რომ ორივეში საუკეთესოები ყავთ ახლა გუნდში. რაც შეეხება კეთილდღეობას და ფასებს, ან ჯერ ერთი ფასებზე გვესაუბრება ის პოლიტიკური ზალა, რომელიც ნებისმიერ მომენტში მზად არის ქვეყანა არიოს, რომელთაც ემეტებათ თავისი ქვეყანა ომისთვის, რომელთაც ადამიანებს ართმევდნენ თაობების მიერ შეგროვილ ქონებას და ბიზნესებს, რომლებმაც საჯელახსულების სისტემაში 300,000 ადამიანი ისე გაატარეს, რომ აქედან მინიმუმ 100,000 დარჩა ჯანმრთელობის სერიოზული პრობლემები და მინიმუმ 200,000 შემდეგ წლებში გაუჭირდა, რომ სამსახური ეპოვნა და ის ტრაუმა და სტრესი რაც იქ განიცა და გადაელახა. ის ადამიანები ხო ოჯახის წევრები იყვნენ, ხო მამები იყვნენ, ხო მშობლები იყვნენ, ხო ძმები იყვნენ, ხო შინამეურნეობის წარმომადგენლები იყვნენ. დღემდე წლების შემდეგაც კი არაერთ ადამიანს, ვინც ის რეჟიმი გამოიარა, დასჭირდა 10,000-ობით ლარი ელემენტარულად ჯანმრთელობა რომ აღედგინათ. ამაზე ოპონენტები პასუხობენ, რომ ეს არის წარსული, დღეს კი პრობლემა არის ის სოციალური მძიმე ტვირთი. საერთოდ ჩვენ ვიცით, ვინც წარსულს ივიწყებს, იმას რა ემართება და ვის უნდა ეს წარსული რომ წაშალოს, ეგეც კარგად ვიცით, მაგრამ დიდ დროს ნამდვილად არ დავკარგავ წარსულზე. მე უბრალოდ გეტყვით რა გავაკეთეთ ჩვენ, რაც პირდაპირ აისახება ოჯახების ეკონომიკაზე და იმ ხარჯებზე, რაც ყოველდღურად ჩვენს თანამოქალაქეებს აქვთ. მაგალითად, სოციალურად დაუცველ ოჯახებში თითოეულ ბავშვზე დახმარება, ყოველთვიური დახმარება ჩვენ გავზარდეთ 5-დან 200 ლარამდე. 5 ლარი იყო ხაბეიშვილის სანატრელ დროს და 200 ლარი არის დღეს თითო ბავშვზე დახმარება ჩვენი ხელისუფლების პირობებში. პენსიები, როცა ჩვენ ჩავიბარეთ ხელისუფლება, იყო შეადგენდა 100 ლარს პენსია. დღეს 320-დან 415 ლარის ფარგლებშია გეოგრაფიის მიხედვით ქვეყანაში პენსიები. ჯანდაცვა. დღეს ახლა როცა ჩვენ საუბრობთ 10,600,000 სამედიცინო შემთხვევა აქვს დაფინანსებული ამ 11 წლის განმავლობაში სახელმწიფოს. მე მონაცემები ავიღე სპეციალურად და საშუალოდ თითო სამედიცინო შემთხვევა სახელმწიფოს მინიმუმ 1,500 ლარი უჯდებოდა, თუმცა არის სამედიცინო ჩარევები და ოპერაციები, სადაც 10,000, 20,000, 30,000 ლარი და საზღვარგარეთ კიდევ უფრო მეტი აქვს თითო შემთხვევაზე სახელმწიფოს დაფინანსებული. რასაც თქვენი ოპონენტები აბცელებენ, რომ ორჯერ არის გაზრდილი ფასები ბოლო 12 წელიწადში, რომ 800,000 ადამიანი თუ სწორად მახსოვს ეს რიცხვი, გავიდა საქართველოსდან და იქცა ემიგრანტად, როგორც ისინი საუბრობენ და რაც მთავარია, ეკონომიკა არის უბრალოდ ჩამოშლილი. ეკონომიკა რო ჩამოშლილია, ეს არის ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი სასურველი სცენარი, მაგრამ საბედნიეროდ სისრუეა და მე გეტყვით, ეკონომიკა თუ ჩამოშლილია, ეს ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში ახლა გაზრდილ ბიუჯეტს რო ანაწილებდნენ
გახსოვთ ალბათ ყველას, ხო? რჩევებით რომ მოვიდნენ ამდენი აქ და წავიღოთ ამდენი მილიონი, აქ გავანაწილოთ ამდენი, ამას დაუთმოთ, ამდენი იმას დაუთმოთ. თუ ეკონომიკა ჩამოშლილია და თუ მართლა ჯერათ, რასაც იტყუებიან მაგისი, მაშინ ბიუჯეტი როგორ გაიზარდა და თუ ბიუჯეტის გაზრდის არ ჯერათ, მაშინ პარლამენტში რაღაც გვეკამათებოდნენ და მოდიოდნენ ბრტყელი წინადადებები. არგუმენტები აქვს კი ბატონო ეკონომიკასთან დაკავშირებით, მაგრამ ამბობენ რომ შესაძლოა ბიუჯეტი კი იზრდება და ზოგადად ეკონომიკა კი იზრდება, მაგრამ ეს არ იზრდება ხალხისთვის, იზრდება კონკრეტული ოჯახებისთვის. ვიცოდი რომ ამ შეკითხვას დამისვამდით და მადლობა მაგ შეკითხვისთვის. ეხლა ოჯახების ეკონომიკა როგორ იზრდება, მაგაზეც ვისაუბროთ. უბრალოდ მეღიმება თუ ვინ საუბრობს ეკონომიკაზე და ოჯახებზე. ხალხი რომელმაც ეკონომიკას გაანადგურეს, ოჯახების გაანადგურეს ძალიან ბევრი და დღეს უბრალოდ არც კი რცხვენიათ გამოდიან და აი ასეთი პოპულიზმით ირჩენენ თავს კვირიდან კვირამდე. ჩვენი ხელისუფლების პირობებში მხოლოდ კერძო სექტორში, ბიზნესში, სამეწარმეო სფეროში 245,000 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნა. მე არ ვამბობ საჯარო სექტორზე. ეს არის კერძო სექტორი, სადაც მთლიანი კაპიტალ ბრუნვა ეკუთვნის ბიზნესს, თვითონ ბიზნესი წყვეტს ვის რამდენი ხელფასი მისცეს და როგორ განკარგოს თავისი შემოსავლები. მედიკამენტებზე ჩვენ შევძელით ფასების 45%-იანი კლება და მედიკამენტები არის დანახარჯების ერთ-ერთი მთავარი ნაწილი, მაგრამ კარგად იცის ეს ამბავი 3200 მედიკამენტზე საქართველოში საშუალოდ 45% შემცირდა ფასები. ჩვენ სხვათა შორის გუშინ წინ იყო ძალიან მნიშვნელოვანი კომიტეტი და რა გაირკვა, მოკლედ ეს არის უტყუარი შეფასება, რომ ჩვენი ხელისუფლების პირობებში ევროკავშირთან გაფორმებული თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების შედეგად მხოლოდ შარშან საქართველოს და ოჯახებმა ჩვენს ქვეყანაში, ადამიანებმა ჩვენს ქვეყანაში მიიღეს 710 მილიონი დოლარის შემოსავალი ექსპორტიდან. და აქ რეექსპორტის ნაწილი არის მიზერული. ანუ საქართველოში აწარმოეს პროდუქცია ჩვენმა მოქალაქეებმა 1000-ზე მეტმა სუბიექტმა, კომპანიამ თუ მეწარმემ გაიტანა ეს ევროკავშირის ბაზარზე და 700 მილიონი დოლარი მხოლოდ აქედან მიიღეს. ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, არ არის თანხა, რომელსაც მთავრობა განკარგავს. ეს არის ფული, ვინც პირდაპირ ადამიანებმა მიიღეს, ბიზნესებმა მიიღეს და თვითონ განკარგეს, ისე რომ მთავრობა ამაში არ ჩარეულა. ბაღები, ხო, გახსოვთ, იყო ფასიანი, ჩვენი ხელისუფლების პირობებში არის დაფინანსებული სახელმწიფოს მიერ. იგივე წიგნებზე ვიტყოდი, დღეს არავის აღარ ახსოვს, იმიტომ რომ ეს როგორც ახლა არის, ასე უნდა იყოს ნორმალურ შემთხვევაში, მაგრამ ჩვენ ხო გვახსოვს დრო, როდესაც მშობლები, მათ შორის სოციალურად შეჭირვებული მოქალაქეები სახელმძღვანელო წიგნებს თავის შვილებისთვის ყიდულობდნენ საკუთარი ოჯახის ფულით და საკმაოდ დიდი თანხა იყო ეს. ესეც დაფინანსებულია მხოლოდ ტურიზმიდან. საქართველოს შარშან 3.5 მილიარდი დოლარის შემოსავალი მიიღო და ესეც არის თანხა, რომელიც მივიდა და შევიდა პირდაპირ ოჯახების შემოსავლებში და კომპანიების, რომელიც არ ყოფილა კიდევ ერთხელ ვამბობ სახელმწიფოს განკარგვაში. მე განგებ მომყავს მონაცემები, რომ არ თქვან, რომ ეს არის ბიუჯეტი და ეს ფულიო თვითონ ხელისუფლებამ გაანაწილაო. ანუ იმაზე კიდე ცალკე სალაპარაკოა, რამდენიმე საათიანი თუ რა მოხდა ბიუჯეტში, დღეს ავტომატური დაბრუნება, ნულოვანი დაბეგრვა ბიზნესის, რამხელა დარჩა აქედან თანხა და კაპიტალი ბიზნეს, ამაზე დღეს ალბათ ვერ მოვასწრებ, საუბართ მე ყვები უბრალოდ იმ შემოსავლებს, რომელიც ან ჩვენ შეუმცირეთ ოჯახებს ხარჯები, ან ოჯახებმა პირდაპირ მიიღეს ქვეყნის ეკონომიკური განვითარების შედეგად. პარალელურად აღმოჩნდა, რომ ოპოზიციას ძალიან ძვირი უჯდება პოპულიზმი, ხო, 9 მილიონ დოლარზე არის. ძალიან დიდი ინფლაცია ოპოზიციაში, მინდა გითხრათ. ეს არის გარკვეული მიზანმიმართული ხარჯი იმისთვის, რომ რაღაც პიარ შედეგი დაიდოს წინა საარჩევნოდ. თქვენ როგორ ახსნით ესეთ დიდ დანახარჯებს? ანუ ეს პირდაპირ აიხსნება იმით, რომ ოპოზიციაში არის ძალიან დიდი ინფლაცია. ანუ ჯერ რო შეხედოთ, რამდენი გამარჯვებული პარტია ყავთ, მარტო მაგით მიხვდებით, რომ ინფლაცია აქვს. ანუ ყველა ამბობს, რომ პირველ ადგილზე ვარ გასულიო არჩევნებამდე 8-9 თვით ადრე. ყველა ამბობს, რომ კოალიციას ჩემთან ვინ შექმნის, მე უნდა ავირჩიო. ყველა ამბობს, რომ ჩემი ლიდერი ყველაზე მაგარი ლიდერიაო. ბოლოს ეხა პარტია შეიქმნა, სხვათა შორის გვარამია მელიას პარტია. ახალი დაარქვეს, რეალურად მაგ პარტიას უნდა ერქვას რომელია, იმიტომ რომ ხალხი უყურებს იგივე ადამიანებს, ვინც არ ბევდა,
ვინც ტელევიზიებში იჭრებოდა, ვინც ადამიანებს აწამებდა და ვისი საქმეების დღემდე სასამართლოს ვერ დაუმთავრებია, გინდა საერთაშორისოს და გინდა ადგილობრივს იმდენი დარღვევები და დანაშაულები მოყვება თამათ. მართლა ვერ გაიგებთ რომელი 20%-ს ავიღებთ გვარამია. ყველა ესენი არიან ერთი ნაციონალური მოძრაობა და ახლა თვალს ვადენებთ უბრალოდ ნაციონალური მოძრაობის კლონირების პროცესს. ძველი არის ასოწარკვეთილ მდგომარეობაში დაშლილია ძველი ნაციონალური მოძრაობა და ამ გაქცეულ ხალხს ნაციონალური მოძრაობიდან ვინც ზოგჯერ მედიას, ზოგჯერ არასამთავრობო ორგანიზაციებს, ზოგჯერ სხვა ქვეყნებს აფარებდა თავს, აი აგურ ეს 1%-იანი, 2%-იანი აგურები გააქვთ ამ დაშლილი ნაციონალური მოძრაობიდან და რას აშენებენ თვითონაც არიციან. განწირულია, რა თქმა უნდა, ჩვენ დაგვეხმარება მათი ასეთი დაშლა, რომ მივიღოთ საკონსტიტუციო უმრავლესობა. იმიტომ რომ სრულად პროპორციულ სისტემაზე გადავდივართ, არის 5%-იანი ბარიერი, რასაც საქართველოს გადაყავს უფრო სტაბილურ პოლიტიკაზე, უფრო ძლიერ პარტიულ პოლიტიკაზე, სადაც არასტაბილური, უშინაარსო, მერყევი პარტიები ვეღარ მიიღებენ ხალხისგან მანდატს, მაგრამ სამაგეროდ იქნება ისეთი პარტიები, რომელთაც აქვთ რეალური პლატფორმა, ყავთ ლიდერები და მართლა შეუძლიათ საქმის კეთებაც და ოპონირებაც და ამ მოცემულობას როგორც ჩანს ოპოზიციაში წაცნობიერებენ, იმიტომ რომ ახლა დაიწყო საუბარი იმაზე, რომ ეს წვრილ-წვრილი პარტიები არ ღირს რომ შენარჩუნდეს საარჩევნო და სავარაუდოდ ალბათ გამსხვილებაზეც იფიქრებენ. თქვენთვის თუ აქვს რაიმე მნიშვნელობა საბოლოოდ რა ფორმით ჩამოყალიბდება ოპოზიცია არჩევნების წინ, რა იქნება ეს კონფიგურაცია, თქვენ სტრატეგიაზე და გეგმაზე ეს რაიმე გავლენას ახდენს? ანუ მოდი ასე ვთქვათ, მათგან განსხვავებით ჩვენი სტრატეგია და ჩვენი საარჩევნო მიზნები ეფუძნება სამომავლო გეგმებს, ეფუძნება ნდობას ჩვენ საზოგადოებასთან და რაც მთავარია იმ პასუხისგებლობის შესრულებას, რომელიც ჩვენ გვაქვს აღებული ჩვენს მოქალაქეებთან. ეს არის მშვიდობის და უსაფრთხოების დაცვა ქვეყანაში, ეს არის შემდეგი ეკონომიკური ზრდის უზრუნველყოფა და საქართველოს კიდევ უფრო მეტად ინტეგრაცია ევროპულ ოჯახში საბოლოო გაწევრიანების მიზნით, რა თქმა უნდა. აქ რჩება ეროვნული ამოცანების, ნომერ პირველი ამოცანა ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანები, რომელზეც ჩვენ შეგვიძლია ბევრი ვისაუბროთ, მაგრამ ჩვენი გეგმა და ჩვენი ასე თქვათ სასაუბრო ხალხთან ეს არის. ჩვენ არ ვაწყობთ გეგმებს, როგორი იქნება ოპოზიცია, ჩვენ ვაწყობთ გეგმებს, რისი გაკეთება შევძელით და რისი გაკეთება შეგვიძლია მომავალში. მაგრამ რა თქმა უნდა, მაგას კითხვას გვერდი არ უნდა ავუაროთ, იმიტომ რომ ოპოზიციონერების დიდი ყურადღებით უყურებენ თქვენს გადაცემას, დარწმუნებული ვარ. მათ უნდა იცოდნენ ერთი, რომ რაც უფრო დაეშლებიან, ჩვენ გვაქვს მეტი შანსი, რომ მივიღოთ საკონსტიტუციო უმრავლესობა. რაც უფრო გაერთიანდებიან, ჩვენ გვაქვს მეტი შანსი, რომ უფრო ადვილად აუხსნათ საზოგადოებას, რომ ეს არის რეალურად ნაციონალური მოძრაობა. წაუგებელი თამაშია თქვენი მხრიდან. არიან ამ ორ ცეცხლს შუა და ამიტომ არის ასეთი ინფლაცია ოპოზიციაში. მაგრამ თავარ აქცენტს მაინც აკეთებენ სააკაშვილის გათავისუფლებაზე ორთოდოქსი ნაცმოძრაობის წარმომადგენლები, თუმცა გვარამიაც, მელიაც და სხვაებიც ამბობენ, რომ სააკაშვილი არის ძირითადი ლიდერი და რა თქმა უნდა, ყველა მის გათავისუფლებას გულშემატკივრობს. რას ელოდებით მაგალითად პრეზიდენტისგან, რომელსაც შეუძლია რომ შეიწყალოს მიხეილ სააკაშვილი, ეს ერთი და მეორე. სააკაშვილი თუ გამოჩნდა პოლიტიკურ ველზე არაპატიმრის სტატუსით, ამ შემთხვევაში რა იცვლება პროცენტულად საარჩევნო შედეგში? როგორც გითხარით, ოპოზიციას აქვს ორი სცენარი. ანუ რომ გაერთიანდნენ და ამ შემთხვევაში ჩვენ უფრო ადვილად აუხსნით ხალხს, რომ ეს არის ნაციონალური მოძრაობა და არავით არის განსხვავებული პარტიები იქ არ არსებობს და მეორე რომ დაიშალონ ბოლომდე, ასევე ამ სცენარში ჩვენ მივიღებთ კიდევ უფრო მეტ მანდატებს, იმიტომ რომ თვითონ საარჩევნო ბარიერი, ეს ევროპული მოდელიც, საარჩევნო მოდელი, რაც ჩვენ შემოვიტანეთ და პროპორციული სისტემა ამ შემთხვევაში გვაძლევს ჩვენ კიდევ უფრო მეტი მანდატის მიღების შესაძლებლობას. ამ სცენარში სად არის მიხეილ სააკაშვილი? ნუ ალბათ ყველაზე მამაცი და ყველაზე დამაჯერებელი იყო ნაციონალური მოძრაობის დეპუტატი. მასე სიმართლე და მასე გამბედავად საზოგადოების პირდაპირ არც ერთ ნაციონალს არ უთქვამს სიმართლე. რომელმაც თქვა, რომ მიხეილ სააკაშვილი უნდა გათავისუფლდესო, რომ ის ჩაერთოს წინა რევოლუციურ სამზადისში. ეს განცხადება იყო პირდაპირ გაკეთებული და ალბათ ყველაზე გულწრფელი, რაც ბოლო 15-20 წლის განმავლობაში ნაციონალურ მოძრაობას გაუკეთებია. ეს არის სიმართლე.
სიმართლეა, თორე ამას ჩვენ არც დავიმახსოვრებდით, ბევრი მოგვისმენია აბსურდული განცხადება და არ მიგვიქცევია ყურადღება, მაგრამ ეს განცხადება მართლა დასამახსოვრებელია, რომ სიმართლეს გამოხატავს დაწყებული აქ რატომ ჩამოვიდა სააკაშვილი, დამთავრებული იმით ახლა რატომ ითხოვენ მის გათავისუფლებას. მაგრამ მისი გათავისუფლება იმ იმედებთან ერთად, რაც აქვს რადიკალურ ოპოზიციას, მოიცავს ძალიან დიდ ზიანს. და ამიტომ არის, რომ დღემდე იკვლევენ, ფიქრობენ რაღაცა 100,000-ს უხდიან ექსპერტებს და ანალიტიკოსებს, რომ გამოარკვიონ რა მოხდება სააკაშვილს თუ გამოუშვებენ, რა მოხდება სააკაშვილს თუ ჯერ გადაწყვეტილი არ არის ეს. არიციან, იმიტომ რომ იმდენად ერთის მხრივ ძალიან უნდათ რომ გათავისუფლდეს, იმიტომ რომ იციან რომ თვითონ არც რევოლუციის შანსი აქვს, არც არანაირი მხარდაჭერა არ აქვს, ის 15%-იც რაც დარჩა 18% დღეს ნაციონალურ მოძრაობას მათი კვლევებით, იქაც დიდი ნაწილი ეკუთვნის ალბათ მიხეილ სააკაშვილს, ეს იციან და მაგიტომ უნდათ მისი გათავისუფლება. მეორეს მხრივ იციან რომ მისი გათავისუფლება იქნება ძალიან დიდი ზიანი და თანაც ეს ყველაზე მეტად არ უნდათ ნაციონალური მოძრაობის იმ დაჯგუფებებს, ვინც სააკაშვილს ჩამოართვეს პოლიტიკური მემკვიდრეობა, პარტია, თანამდებობა, ეს ყველაფერი გაინაწილეს და დღეს აგერ ხედავთ, რომ სრულიად არაკომპეტენტური ხალხი ფასებშიც რო ვერ ერკვევიან და 2012 წლის ფასებს 2024 წლის ფასებს რო ადარებენ ერთ-ერთში და ამით რაღაცა პოპულიზმით არიან დაკავებული, ახლა მე შემიძლია ამას გაჩვენოთ ამერიკის შეერთებულ შტატებში რა მოხდა ფასების კუთხით, ევროკავშირში რა მოხდა ჩვენ სამეზობლოში. ანუ ფასები იზრდება მთელ მსოფლიოში და არა მხოლოდ საკვე პროდუქტებზე. ეგეც კი ვერ წაიგეთ ხეს, ანუ საკვე პროდუქტები ახლა მართლაც იმ დღეს სწორი უთხრა ბატონმა ზარქუამ, რომ ამხელა პარტიის თავმჯდომარე კაცი წვანილის ფასებზე დადიხარ 3 თვეაო. რა თუნდა 3 თვე ბაზარში სიარული წვანილის ფასის გაგებას, ხო? ისედაც ცხადია, რომ თელ მსოფლიოში გაიზარდა ფასები სამოხმარებლო პროდუქტებზე, მაგრამ სამოხმარებლოზე კი არა, მხოლოდ გაიზარდა მაგალითად ბავშვის მოვლის სერვისებზე ფასები, განათლების ფასები გაიზარდა, ჯანდაცვის ფასები გაიზარდა მთელ მსოფლიოში. რომ ნახოთ ეს მონაცემები. ეს ადამიანები არ მიყვება ამას ხელფასი, რომ ანუ საქართველოში იზრდება მხოლოდ ფასები და არ იზრდება სხვა არაფერი. ანუ ეს არგუმენტი აქვს, რომ ევროპაში მაგალითად ხელფასებიც იზრდება, პენსიებიც იზრდება და ასე შემდეგ. ამაზე მათ უნდათ ახლა ჩვენი პასუხი რა, რომ ჩვენ დავიწყოთ, რომ ყველაფერი კარგად არის და თქვენ ანუ მართლა იტყუებიან, მართლა საერთოდ არაკომპეტენტურები არიან, რასაც ლაპარაკობენ იმაშიც, თუმცა იქაც ძალიან ცოტას ლაპარაკობენ და გაუგებრად. მე გეტყვით, რა თქმა უნდა, რჩება ბევრი ოჯახი ჯერ კიდევ საქართველოში სიღარიბეში. რჩება არაერთი ადამიანი, ვისაც სახელმწიფოს მხარდაჭერა კიდევ სჭირდება. რა თქმა უნდა, რჩება სერიოზული პრობლემები რეგიონებში და რეფორმები, რომელიც კიდევ გვაქვს ჩასატარებელი. აბა, რატომ გვინდა ჩვენ ევროკავშირში ინტეგრაცია? გვინდა, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ ძალიან კარგად ხედავთ, რომ ცხოვრების ის დონე და ეკონომიკის ის დონე, რომელიც დღეს გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ ორ ნიშნა ზრდა გვაქვს და რეგიონში ყველაზე მაღალი ზრდა გვაქვს ერთ-ერთი, ჩვენ მაგიტომ მივესწრაფით ევროკავშირისკენ, მაგიტომ ვზრდით ექსპორტს და მაგიტომ ვინტეგრირდებით სოფლიო ბაზარში, რომ ვიცით, რა თქმა უნდა, რომ ეს ეკონომიკა არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ქართულმა იცხოვროს ისე, როგორც შვეიცარიელი ცხოვრობს თავის ქვეყანაში, ან ბელგიელი, ან გერმანელი. რა თქმა უნდა, ეს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, მაგრამ პრობლემებზე ჩვენ პოპულიზმით კი არ გამოვდივართ გეგმებით. მედიკამენტების ფასები გაიზარდა მსოფლიოში, გაიზარდა ჩვენ შემოვიტანეთ ისეთი რეფორმები, რომ 45% შევამცირეთ. სხვათა შორის ხელფასების გაზრდილია ჯერადად, მაგრამ ეხლა ხელისუფლება ნამდვილად ვერ დაუწყებს დაყვედრებას ჯარისკაცებს, პოლიციელებს, ექიმებს და პედაგოგებს, რომ აი რამხელა ხელფასები გაქვთ თქვენ და საერთოდ პრობლემებზე რატო საუბრობთ. რა თქმა უნდა, ჩვენ ამას არ გავაკეთებთ, იმიტომ რომ ჩვენ არ ვატყუებთ საზოგადოებას, ჩვენ ვეუბნებით, რომ გაკეთდა ბევრი, მაგრამ ჩვენთვის პირველ რიგში ხელისუფლების ეს არის არასაკმარისი, ამიტომ განვაგზობთ რეფორმებს, განვაგზობთ მუშაობას, რომ იყოს უფრო ძლიერი ეკონომიკა, მეტი შემოსავალი და ბოდიში ბოლო კომენტარი მინდა თქვა ემიგრაციასთან დაკავშირებით. აქაც საოცარი უცოდინობა გამოავლინეს. ანუ ამბობენ რაღაც დაზეპირებულ ფრაზას, მონაცემსაც ვერ ამბობენ, იმიტომ რომ ემიგრაციის რეკორდი ეკუთვნის ნაციონალურ მოძრაობას 2011 წელს
საქართველოს წავიდა 107,000 მოქალაქე წელიწადში. თან მაშინ უვიზო რეჟიმი არ ქონდა საქართველოს. მე გარწმუნებთ, იმ რეჟიმის პირობებში უვიზო რეჟიმი რო ქონოდა საქართველოს ევროკავშირთან, მე რწმუნებთ, რომ აქ ძალიან ცოტა ადამიანი დარჩებოდა ამ ქვეყანაში ელემენტარული მიზეზების გამო, რაც ხდებოდა ქვეყანაში, ეს მარტო გაჭირობა კი არ იყო, უბრალოდ ბერს უბრალოდ ღირსება ქონდა შელახული, ბევრს არ დაედგომებოდა, ემუქრებოდნენ, დევნიდნენ, ნათესავებს უჭერდნენ და ეს ხალხი ყველა წავიდოდა მაშინ რომ უვიზო რეჟიმი ყოფილიყო. თუმცა მიუხედავად ამისა, რეკორდი მაინც მათ ეკუთვნით ემიგრაციის, ეს ერთი. ეხლა მეორე 800,000 კი არა, მეტი წავიდა მათი ხელისუფლების დროს და მარტო სტრასბურგში რო დადიოდნენ ადამიანების სიმართლის საძებნად, მარტო ეგ ემიგრაცია ბრჭყალებს შორის ეყოფათ საქართველოს ხელისუფლებას აქვს პრინციპული პოზიცია, რომ ჩვენმა მეგობრებმა საერთაშორისო პარტნიორობა პატიმი უნდა სცენ ქართული მართლმსაჯულების გადაწყვეტილებებს, ვერდიქტებს, რომელიც გამოტანილია დადასტურებული კრიმინალების მიმართ. ხო, არის კეზერაშვილის საქმე და სხვა შორის შტატების გადაწყვეტილება ძალიან მნიშვნელოვანია ვიზის არმიცემასთან დაკავშირებით, არის ადეიშვილის შემთხვევა, რომელიც მოგზაურობს ევროპაში. რა გეგმით წახვალთ ამ მიმართულებით და გაქვთ თუ არა იმედი, რომ საბოლოოდ შედეგი დაიდება და სასამართლოს გადაწყვეტილებები პატივცემული იქნება? დიახ, პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ ჩვენ ძალიან ვაფასებთ და დიდ პატივს ვცემთ ჩვენს ურთიერთობებს საერთაშორისო პარტნიორებთან, იქნება ეს ევროკავშირი, ამერიკის შეერთებული შტატები, თუ სხვა ჩვენი მეგობარი სახელმწიფოები და საერთაშორისო ორგანიზაციები, ეს ერთი. მეორე, ასევე საქართველოს გააკეთა და აკეთებს ყველაფერს უკრაინის მხარდასაჭერად და არავითარი კითხვის ნიშნები ამ ორი მიმართულებით არ არსებობს და ეს საკითხი თავისთავად საქართველოს ურთიერთობებს ევროკავშირთან ან საქართველოს მხარდაჭერას უკრაინის მიმართ არ ეხება, არც ჩრდილს აყენებს და არც ამცირებს, ამაზე წინასწარ გეუბნებით, რომ კითხვის ნიშნები მოხსნილია. გადავიდეთ ახლა კანონის უზენაესობაზე. რაზე გქონდა ჩვენ მკვეთრი რეაქცია, მე ვეცდები, რომ ჩვენს მოქალაქეებს დაუსაბუთო. ერთი წუთით წარმოიდგინეთ თქვენ, აი საჯარო ცხოვრებაში ხართ ჩართულები და ბევრი ადამიანი, ვინც გვიყურებს, ერკვევა პოლიტიკაშიც და სამართალშიც, ხო? წარმოიდგინეთ ერთი წუთით ევროკავშირის რომელიმე ქვეყნის მიერ გასამართლებული კრიმინალი, რომ ჩამოვიდეს თბილისში და შეხვდეს მინისტრს, კომიტეტის თავმჯდომარეს და მთავრობის წარმომადგენლებს და პარლამენტის დელეგაციას. წარმოიდგინეთ, აი გერმანიის მიერ გასამართლებული კრიმინალი, ძებნილი, რომ ჩამოვიდეს საქართველოში და ჩვენ რო შეხვდეთ ოფიციალურ შეხვედრაზე, მე გავაშუქოთ ეს ადამიანი როგორ ესწრებოდა, რა, ინფორმაცია არ ქონდათ, არ აქვთ ევროკავშირში, რომ ძებნილია ეს ადამიანი და გასამართლებულია. როგორ არ აქვთ ინფორმაცია? ძალიან კარგად აქვთ ადეიშვილზეც, კეზერაშვილზეც, სააკაშვილზეც და სხვებზეც, ვინც გადმოგვცეს, რამდენიმე ხო გადმოგვცეს იგივე საქმეებზე, ვინც იყვნენ დაკავებულები და ჩვენი რეაქცია ამან გამოიწვია, რომ რასაც ჩვენ არ გავაკეთებთ, ის არც სხვამ არ უნდა გააკეთოს და საერთოდ ევროკავშირის ღირებულებითი მდგრადობა და ევროკავშირის სასურველი რატომ არის მოქალაქეების, რატომ უნდათ ადამიანებს ევროპაში, იმიტომ უნდათ, რომ იქ პრინციპებს აქვს ფასი და იქ წესები არის ყველასთვის და არ შეიძლება კანონის უზენაესობის პრინციპიდან ისეთი გადახვევები მოხდეს, რაც ჩვენ ვნახეთ. ეს იყო შეცდომა, რეალურად, ნამდვილად შეცდომა იყო, რაც უფრო მალე დაერქმევა მაგას სახელი და ითქმება, რომ ეს მეორედ არ განმეორდება, ეს უკეთესია. ეს არის პირდაპირ ევროპული ბიუროკრატიის დამოკიდებულება კანონის უზენაესობის პრინციპის მიმართ. ამაზე გქონდა ჩვენ რეაქცია, თორემ რა თქმა უნდა, ეხლა რას მხარდაჭერაზეა საუბარი, საერთოდ ყველაფერს აკეთებს საქართველოს, ყველა პალდებულებას იცავს და ყველგან დგას უკრაინელი ხალხის და უკრაინის ბოლოს მინდა ერთი უბრალოდ მარტივი კითხვა დავსვა რა. მე როგორც უკრაინასთან მეგობრობის ჯგუფის ხელმძღვანელმა მართლა გაუგებარია ბევრი ჩვენს ყავს ნაცნობები და მეგობრები უკრაინაში გაუგებარია უკრაინის საზოგადოების დიდი ნაწილისთვის და ჩვენი საზოგადოებისთვის მით უფრო რა სიკეთე უნდა მოუტანოს კეზერაშვილმა, დეიშვილმა, სააკაშვილმა, სხვა პირებმა, ვინც საკუთარ ქვეყანას ამდენი უბედურება მოუტანეს. რა სიკეთე უნდა მოუტანონ უკრაინას, როცა საკუთარ ქვეყანას ამდენი უბედურება მოუტანეს. ამაზე სხვა შორის ძალიან ბევრი წუხს და ძალიან ბევრი კრიტიკული განწყობა არსებობს უკრაინაშიც და ეს იმის მიღმა
რაზეც ვისაუბრეთ სამართლებრივ ნაწილზე. უკრაინას ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი ყავს, ძალიან ბევრი განათლებული ადამიანი ყავს, პოლიტიკაში ძალიან პროგრესული ხალხი ყავს ჩართული და ჩვენს ბევრი ნაცნობები ყავს მეცნიერებაშიც, კულტურაშიც, პოლიტიკაშიც და გაუგებარია უბრალოდ საქართველოში ზებნილი კრიმინალები რატომ უნდა წარმოადგენდნენ ახლა უმძიმეს დროს, ომის დროს უკრაინას. ხალხი რომელსაც თავის ქვეყანას მოუტანეს დიდი უბედურება, როგორ მოუტანს რაიმე სიკეთეს უკრაინას. ეს კიდევ იმ არგუმენტზე დამატებით, რაც გესაუბრეთ. დიდი მადლობა არჩილ, დაგემშვიდობებით პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე არჩილ თალაკვაძე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა ინტერვიუსთვის.